დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძვირფასო ტელემაყურებლებო, კიდევ ერთი საინტერესო თემა გველის. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივის საგანმანათლებლო პროექტი საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა უკვე დაიწყო, სადაც 32 სკოლა არის ჩართული. ამ თემაზე ვისაუბრებთ გაცემის მომდევნო სტუმრებთან ერთად, რომლებსაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ. ჩვენთან ერთად იმყოფებიან ქეთი ასათიანი, ეროვნული არქივის სამეცნიერო განყოფილების ხელმძღვანელი და მცხეთის სოფელ ციხისძირის სკოლის მოსწავლეები ნაჯიბა მამედოვი, ჰეგანა მამედოვი და ნინო ელყანიშვილი. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა უნდა გითხრათ იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ქალბატონ ქეთი, თქვენგან დავიწყებთ. წელს პირველად ტარდება ეს პროექტი, თუ არ ვცდებით, ამის შესახებ როდის მერამდენი ტარდება ეს პროექტი საქართველოში და კონკრეტულად რის შესახებ არის, რას მოიცავს ამის შესახებ რომ გითხრათ. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მინდა გითხრათ, რომ უმნიშვნელოვანესი პროექტია, უკვე ტარდება მეორეჯერ წელს პირველად, მაგრამ პირველად ჩატარდა შარშან. ეს არის საბოლოოდ ამას ექნება ვიქტორინაზე შეჯიბრის სახე. პროექტი არის თემაზე საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა. როგორც თქვენ ბრძანეთ, 32, უბრალოდ 33 სკოლა იღებს მონაწილეობას. ამჯერად შარშან პირველად ჩატარდა და იყო ჩვენ გადავარჩიეთ მხოლოდ 20 სკოლა. წელს უკვე ჩავთვალეთ, რომ აუცილებელია ჩაერთოს არა მხოლოდ თბილისი, არამედ რაიონებიც და შედეგად შესაბამისი აღმოჩნდა საკმაოდ მაღალი მცხეთისა და რუსთავის სკოლები დაიმატა. ამჯერად მხოლოდ მცხეთისა და რუსთავის სკოლები, მაგრამ სამომავლოდ ამ პროექტზე მუშაობა გაგრძელდება, რასაკვირველია და ჩვენ გეგმავთ, რომ უფრო გავშალოთ მუშაობა ამ მიმართულებით. პროექტი ძალიან საინტერესოა, სკოლის მოსწავლეებისთვის არის განკუთვნილი ჯერჯერობით. პირველი ჩვენ ვგეგმავთ ასე, სამუშაო გეგმა არის ასეთი, რომ იმ სკოლებში, რომლებიც იღებენ მონაწილეობას ამ პროექტში, უბრალოდ საბოლოოდ იღებენ მონაწილეობას, დავდივართ სათითაოდ ყველა სკოლაში ვატარებთ პრეზენტაციას, დაწვრილებით ვიხსნით რა ტიპის შეჯიბრი იქნება, რა ტიპის მასალაზე იქნება ძირითადი აქცენტები გაკეთებული და ასე შემდეგ. ასე რომ პირველი სკოლები ჩვენი საგანგებო გადაწყვეტილებით იყო სწორედ აი ამ სოფლების სკოლები, რომლებიც იღებენ მონაწილეობას ამ. ქალბატონ ქეთი, ამ შარშანდელთან შედარებით, ესე იგი მასშტაბი გაიზარდა, უკვე არა მარტო თბილისის, არამედ მცხეთისა და რუსთავის სკოლებსაც მოიცავთ. დაახლოებით რა ვადაზე არის ეს პროექტი გათვლილი, რამდენი ხნის მანძილზე მოგიწევთ სკოლებში მისვლა და ამ თემაზე პროექტის ჩატარება? მთავარი ღონისძიება იქნება დაკავშირებული 26 მაისთან, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღესთან, ანუ ბოლო ეტაპი იქნება მაისის ბოლოს, ვთქვათ ასე, 26 მაისამდე. მანამდე ეს რამდენიმე თვე, მარტი და აპრილი იქნება მოსამზადებელი სამუშაოები და ჩვენ ვივლით სკოლებში. უკვე გადავუგზავნეთ საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი მასალა. ჩვენი მიზანია, რომ ამ ბავშვებმა იცოდნენ ყველაფერი ჩვენი პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის შესახებ და საერთოდ პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის შესახებ კავკასიაში და ძირითადი აქცენტები გაკეთდება ამჯერად უკვე იმ დოკუმენტებზე, რომლებიც დაცულია ეროვნულ არქივში და არა მხოლოდ ეროვნულ არქივში, აი ამ თემასთან დაკავშირებულ დოკუმენტებზე. რასაგებია, მოსწავლეებსაც უნდა ვკითხოთ, აქვე ვიტყვი, რომ მე-11 კლასის მოსწავლეები არიან ჩვენთან სტუმრად. თქვენ რა ფორმით იყავით ამ პროექტში ჩართული და ზოგადად პროექტის შესახებ უნდა გითხრათ, რამდენად საინტერესო არის თქვენთვის? გამარჯობათ, მე ვარ მე-11 კლასის მოსწავლე, როგორც თქვით. ეს პროექტი ჯერ მასწავლებელმა რო გვეცნობა, ძალიან გაგვიხარდა, რადგან ეს პროექტი, ანუ ჩემთვის ძალიან საინტერესო იქნება და ამით ამ პროექტის მეშვეობით მე ჩემ ცოდნას უფრო ავამაღლებდი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. აქამდე ისტორიის პროექტებში საერთოდ არ მქონდა მონაწილეობა მიღებული, მაგრამ სხვა პროექტებში ანუ ვიყავი მონაწილე, ვიღებდი მონაწილეობას და ეს პირველად ანუ ისტორიის პროექტში ვარ ჩართული და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ბევრ რამეს გავიგებ და უფრო გავაღრმავებ ჩემ ცოდნას და საინტერესო იქნება. გასაგებია, ჰეგანას უნდა ვკითხოთ, შენ თუ იღებდი სხვა პროექტებში მონაწილეობას, თუნდაც ისტორიულ თემაზე და აი რამდენად საინტერესო იქნება უკვე ეს პროექტი შენთვის, როგორ ფიქრობ? პირველ რიგში მოგესალმებით მეც. მე, ანუ ისტორიაში მე ვიღებ მონაწილეობას სხვადასხვა პროექტებში. ერთ-ერთი იყო, ანუ ჩვენ გავაკეთეთ სკოლაში დავით აღმაშენებლის შესახებ პრეზენტაცია, მისი რეფორმების შესახებ. ხოლო ეხლა და ანუ ისტორიის გარდა სხვა პროექტებშიც ვიღებდი მონაწილეობას, მაგრამ ანუ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შესახებ ანუ პრეზენტაციის მოწყობა ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო და მასწავლებელმა როცა ჩვენ გამოგვაცხადა, მაშინვე მივიღე მონაწილეობა. რადგან ეს მე როგორც ეხლა მომავალშიც გამომადგიდება, იმიტომ რომ სამართლის განხილვა მინდა რომ ეხლა გავაგრძელო იმას. გასაგებია.. და ნინოს უნდა ვკითხო ასევე, შენ თუ გიყვარს ისტორია და კონკრეტულად ეს თემა შენი აზრით რამდენად საინტერესო იქნება საქართველოს პირველი რესპუბლიკა? დიახ, მნიშვნელოვანია ეს, რადგან უფრო მეტი ინფორმაცია ექნებათ მოსწავლეებს საქართველოს რესპუბლიკის შესახებ, რომელმაც ძალიან მცირე ხნით იარსება. მიუხედავად იმისა, რომ ეს წიგნში მოცემულია, ამ პროექტის მეშვეობით ჩვენ საშუალება გვეძლევა უკეთ შევისწავლოთ და გავეცნოთ საქართველოს რესპუბლიკას. ქალბატონ ქეთი, წეღან ახსენეთ, რომ 26 მაისს გაიმართება მთავარი ღონისძიება, ესე იგი შემაჯამებელი სახე იქნება ამ ყველაფერს. კონკრეტულად რა წარმოდგენა გაიმართება ამის შესახებ რომ გითხრათ, ვინ დაჯილდოების სახე იქნება თუ არ ვცდები და ვიქტორინაც გაიმართება. დაახლოებით 26 მაისისთვის, ალბათ რამდენიმე დღით ადრე შეიძლება, ვიქტორინის საღამო შეჯიბრების სახე აქვს ამას. ჩვენ ვცადეთ, რომ ცოტათი უფრო თანამედროვე სახე მიგვეცა ამ პროექტისთვის, იქნება ბრეინ-რინგის სტილში თამაში, შესაბამისი აპარატურა დაიგრმება და მანამდე იქნება კენჭისყრა, სკოლების წარმომადგენლები მოვლენ კიდევ ერთხელ ეროვნულ არქივში და თავად აირჩევენ ისეთ ბრმა კენჭისყრებში, რომელი სკოლა რომელს შეეჯიბრება და რა ტურებად იქნება დაყოფილი ეს ყველაფერი. შემდეგ ბოლოს გამოვლინდება უკვე ფინალურ შეხვედრაში გამოვლინდება გამარჯვებული სკოლა. საპრიზო ადგილები იქნება გადანაწილებული პირველ, მეორე, მესამე ადგილები და ასევე გამოვლინდება გამარჯვებული ინდივიდუალურად. დიახ, ერთიც გამარჯვებული მოსწავლე, ეს იქნება ქულათა რაოდენობის მიხედვით გადაწყვეტება ალბათ, ნუ ჩვენი სიმპათიების რასაკვირველია, იქ შარშან მახსოვს გაიმარჯვა 99 სკოლამ და ძალიან დიდი უპირატესობით გაიმარჯვა სხვათა შორის და მოსწავლეებიდან იყო გოგონა სკოლა, კერძო სკოლა პოლიგლოტიდან. მინდა გითხრათ, ეხლაც აღფრთოვანებულები ვართ მათი მონაცემებით, იმიტომ რომ ეს იყო გოგონა, რომელმაც ალბათ პიროვნული მონაცემებით ჩვენი გაკვირვება გამოიწვია. ასე რომ წელს ველოდებით ბევრად უფრო ესეთ მნიშვნელოვან შედეგებს. რა თქმა უნდა იქნება პრიზები, რა თქმა უნდა იქნება დაჯილდოებაც. წინასწარ არ ვაცხადებთ რა ტიპის პრიზები იქნება, იმიტომ რომ გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი მოულოდნელობა იყოს, ასე შარშან მაგალითად რა პრიზები იყო? შარშან იყო ჩვენი გამოცემები, სხვადასხვა ტიპის ლიტერატურა, სკოლას გადაეცა სპეციალური თასი გამარჯვებულის და გამარჯვებულ მოსწავლეებს ასევე სხვა საჩუქრებთან ერთად გადაეცათ ამ გამარჯვების აღმშენელი სადამგებო მედლები. გასაგებია, მოსწავლეებს უნდა ვკითხოთ ასევე, თქვენი სკოლა რამდენად ხშირად იღებს მსგავს პროექტებში მონაწილეობას, რამდენად არის ჩართული ზოგადად ესეთ საგანმანათლებლო თემებში, პროექტებში ამის შესახებ რომ ვთქვათ? თუნდაც შედარებით დაბალკლასელები, ან თქვენი თანაკლასელებიც. ჩვენი სკოლა საერთოდ, ანუ იღებს რამდენიმე წელია უკვე, მანამდეც იღებდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენი კლასი უკვე რამდენიმე წელია ვიღებთ მონაწილეობას ამ პროექტებში, სამოქალაქო პროექტებში, სხვადასხვა პროექტებში და ძალიან საინტერესოა ჩვენთვის ეს ყველაფერი, ანუ ბევრ რამეს ვიგებთ ამ პროექტების მეშვეობით. და აი თქვენც კითხავთ, თქვენი აზრით რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ესეთი პროექტები სკოლისთვის, მსგავსი აქტივობები და ასევე მაინტერესებს თქვენ სკოლას თუ აქვს ცალკეულად მონაწილეობა მიღებული, უფრო სწორედ გამარჯვებები თუ გაქვთ ხშირად მოპოვებული ამის შესახებ ვთქვათ. კი, ჩვენ მაგალითად ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს გაკეთებული, მათ შორის ჩვენ, ანუ სამოქალაქო განათლების მხრივ გავაკეთეთ პროექტი ნადრევი ქორწინების შესახებ და რომელმაც ასე რომ ვთქვათ გავიმარჯვა და აი მოვიწინვებ. გასაგებია, მე წარმატებებს გისურვებთ თქვენ ამ პროექტში და ზოგადად სხვა პროექტებში და ყველა მნიშვნელოვან წამოწყებაში. ქალბატონ ქეთი, თქვენ კითხავთ, სხვა პროექტებს ხომ არ გეგმავთ კიდე ეროვნული არქივის სამცნიერო განყოფილება ამის შესახებ და შემდეგ დავასრულებთ საუბარს. რასაკვირველია, პროექტები იგეგმება, ეს არის სამეცნიერო პროექტები, საგანმანათლებლო და საგამოფენოც, უამრავი უკვე წამოწყებულია, არა ერთი და არა ორი. თანდათანობით, რასაკვირველია, მედიასაც შევაყენებთ საქმის კურსში. მე მინდა ერთ რამეს გავუსვა ხაზი, აი ამ ჩვენი არსებული მიმდინარე პროექტის ფარგლებში, განსაკუთრებული მადლობა იმ სკოლებს, რომლებიც ჩვენთან თანამშრომლობენ, იმიტომ რომ ჩვენ დღესაც ვიყავით რამდენიმე სკოლაში და ყველა სკოლა ავლენს ესეთ მონდომებას, მობილიზებულია ჩვენ მიდივართ ამ სკოლებში. საკმაოდ დიდი რაოდენობა, მიუხედავად იმისა, რომ თითო გუნდი შედგება მხოლოდ ხუთი ბავშვისგან, ყველა სკოლაში პრეზენტაციაზე საკმაოდ დიდი რაოდენობით ბავშვები ესწრებიან და ცდილობენ გამოხატონ თავიანთი დამოკიდებულება და თავიანთი აზრი. ხშირად ჩვენ ვიცით, რომ აი ამ დემოკრატიულ რესპუბლიკასა და დღევანდელ დღეს შორის საკმაოდ რთული პერიოდი იყო, ცუდი საკმაოდ კომუნისტების პერიოდი და ამან ბევრი რამე დაფარა და ჩვენ გვიხდება. ძალიან ბევრი დოკუმენტის გამოტანა, ძალიან ბევრი დოკუმენტის ბავშვობამდე მიტანა. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად, აი ვთქვათ, შარშანდელმა პროექტმა მოუჩვენა, რომ ხშირად აქვთ ერთი დამოკიდებულება და შემდეგ უკვე პროექტის შემდეგ სხვა დამოკიდებულებით სრულდებით ერთმანეთს. ამის დასტურია, დიახ, ამის დასტურია არაჩვეულებრივი ინტერვიუები, რომლებიც ჩვენ ბავშვებმა მოგცეს, მათი აღფრთოვანებული დამოკიდებულება ამ საქმის მიმართ და ასე შემდეგ. კიდევ ვიმეორებ, ვფიქრობთ, რომ წელს კიდევ უფრო მეტი შედეგი იქნება ამ ყველაფრის. რა თქმა უნდა, თუნდაც იმ მიზეზის გამო, რომ უკვე მასშტაბები გაზრდილია რეგიონებში არსებული სკოლებიდანაც ესეთი დიდი აქტივობა არის და ალბათ სამომავლოდ უკვე მომავალ წელს კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ეს მასშტაბი და იმედი მაქვს, რომ მთელ საქართველოს მოიცავს. იმედია. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მე ვფიქრობ, რომ მართლაც საინტერესო პროექტი ელის ამ ახალგაზრდებს გემშვიდობებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გადაცემა კი გრძელდება რამდენიმე წუთში, ჩვენ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში, კვლავ საინტერესო თემა გველის, ასე რომ დაგველოდეთ, იყავით ჩვენთან ერთად.